ძლიერი ქარი და სეტყვა კახეთში, სტიქიამ, თელავის მუნიციპალიტეტის სოფლები, წინანდალი, ვანთა, ბუშეტი და ქვემო ხოდაშენის ნაწილი დააზარალა. სეტყვის შედეგად 50-დან 90%-მდეა განადგურებული ვენახები, ხეხილი, ბოსტნეული და ბაღჩეული კულტურები. ფერმერების დიდ ნაწილს მოსავალი დაზღვეული არ ჰქონდა. სოფლებში დილიდან მუშაობს თელავის მერიის მუდმივმოქმედი კომისია და ზარალს ითვლის. კარიშხალი ერვა იყო სეტყვა იყოს. Ты гдельдебуда кай диди хан. Да, на райкена там თქვენ თვალ უყურებთ 80% აღარ არის. 10 საათი იყო. დაიწყო ესე იგი საშინელი გრიგალი, საშინელი რომ აი მარტივმას ფიქრობდი რომ ღმერთო გადავრჩით, რა ხდება ხლა ჩვენ ხო არ ვიცით არა, სტიქია. პამიდრები თლათ არ ვარ, გადაჭრილია ახელი, ქსუთ, არაფერი არ არის, აი ბადრიჯნები. წიწილებით თავისი გამოვიდი ღამიან არ დამეხშოთ გადავაფარი ამეებსაც ლობიო ყველაფერი რა ვიცი ყველაფერი აღარც პამინდორი აღარც კიტრი აი ვარც ლობიო რა თუ რომე იყოს განადგურებული.